ოლიგარქმა 9 აპრილთან დაკავშირებით რამდენიმე წუთის წინ გამოაქვეყნა მორიგი ფარისევლური ეპისტოლე. ტრაგიკულობა ვითარების იმაშია, რომ ბიძინა ივანიშვილი არამარტო აფინანსებდა 9 აპრილის მთავარი ჯალათის გენერალ ლებედის საპრეზიდენტო საარჩევნო კამპანიას, არამედ იგი მანამდე მილიონებით აფინანსებდა საქართველოს წინააღმდეგ წარმოებულ ომს აფხაზეთში, რომელსაც ხელმძღვანელობდა სწორედ გენერალი ლებედი. ხელისუფლების შეცვლისთანავე ბიძინა ივანიშვილი პასუხისგებაში იქნება მიცემული.